მოგესალმებით მეგობრებო და ჩემი ჯგუფის გამომწერებო. დავიწყეთ კიდე მორიგი ობიექტი, ვასხავთ გერმანული ხარისხის თმის წორებაც გამოდის. ძალიან ვიზუალურად ლამაზი არის და რაც მთავარი არის საკმაოდ მყარი და გამძლე. არის ნამდვილი ცემენტის ბაზა. თქვენც ხედავთ სურათს, განახებთ ასევე ამაზე უნდა დაიგო შემდეგ რბილი იატაკის ფილები. შემდეგ ისევ დაიგრუნტება, წეესმება წებო და დაიგება ფილები. განახებთ დაგებულ რბილ იატაკსაც როგორი გამოვა. ესეთ ლამაზად გამოდის. გვაქვს გამოცდილება როგორც დიდ ობიექტებზე, ასევე პატარა ობიექტებზე. ნამუშევარი გვაქვს ჩვენ ჯგუფს აეროპორტებში, საავადმყოფოებში, ტელევიზიებში, ახლაც ტელევიზიაში ვასხამთ და ვაკეთებთ ამ ობიექტს და ასე შემდეგ. ვინილი, რბილი იატაკის ფილები, პარკეტი, იატაკებს რაც შეეხება მუშაობთ იატაკებზე. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გვაქვთ თვითწორებადებიც, მასალაზე შეგვიძლიათ დაგეხმაროთ და გაყიდინოთ გაცილებით დაბალ ფასებში, ვიდრე გთავაზობენ სხვაგან. ტელეფონის ნომერი მითითებული იქნება გვერდზე. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ნახავთ კიდევ უამრავ საინტერესო რამეს გაიგებთ.